ყველა ამის მონასტრის ქემ იღუმენი ივანე, წერილები სულიერ შვილებს. წერილი მე-18. ქრისტე არს ჩვენ შორის. წერ რომ დაუდგრომელი ხარ და მართალსაც ამბობ. გავხარ ლერწამს, რომელიც ირხევა ქართაგან ძლიერთა. ახალმა ამბებმა ნიავივით მოგბერა და აქეთიგით აწყდები. ამის მიზეზი არის მიმო დაბნევით ცხოვრება და უყურადღებობა საკუთარი შინაგანი ცხოვრების მიმართ. აგრეთვე არ ხარ მინდობილი ღმრთის ნებას. შეაქეს ქვეყანა და მზად ხარ იქ გაემგზავრო. მინდა იცოდე, რომ სადაც უნდა გაემგზავრო, შინაგანი ქაოსი თან წაკყვება. იქაც ადამიანები შეგხვდებიან და არა ანგელოზები, ხოლო ცათა სასუფეველი ჩვენშია და არა ჩვენს გარეთ. თუ კი ვიზრუნებთ იმ ერთზე, რაიცა არს სახმარ, ყოველივე მოგვეცემა, რამე თუ ეს თვით მაცხო არ მაბრძანა. დღეს კვირა, მართლმადიდებლობის დღესასწაულია. მარხვის ერთი კვირა უკვე გავიდა, დრო მიფრინოს. მოკლია ჩვენი მიწიერი ცხოვრება მარადიულთან შედარებით, როგორც ქვიშის მარცვალი ზღვაში. მარადიულობის შესახებ ცოტას თუ ფიქრობთ და ცუდადაც ვემზადებით მასთან შესახვედრად. ძალიან გამიწიერებულნი ვართ და გვავიწყდება იმაზე ფიქრი, რაიცა არს სახმარ. ღმერთო მოგვეცი სიკვდილის ხსენება. წერილი მე-19. მივიღე შენი წერილი. მართალია მატარებელში დაგიწერია, მაგრამ შევძელი გარჩევა. თუმცა ჩვენს ზესტმჩნეობას უძნელდება ისმინოს ჭორები. მაგრამ გმართებს მოთმინება. შემწეობა ოფისაგან უნდა ვითხოვოთ, რამე თუ ღმრთის შეწევნის გარეშე ვერც ერთ სათნოებაში ვერ წარემატებით. ამას ყოველთვის გიმეორებ იმიტომ, რომ მართლაც ასეა. გულითაც სალამს გიწმინდი. წერილი მე-20. შენი შფოთისა და დაბრკოლების გამო გპასუხობ, ვიდრე ჩვენი სულიერი ხომალდი მიცურავს ცხოვრებისეულ ზღვაში. მუდამ შეიცვლება მის თავზე ამინდი. ხან წვიმა იქნება, ხან ქარიშხალი, შეიძლება წყალქვეშა მეჩეჩსაც წამოედოს ან ნაპირზე გაირიყოს. სხვაგვარად წარმოუდგენელია ღელესა ამას გლოვისასა. მხოლოდ ის ცხოვრება იქნება უცვალებელი. როდესაც ვემონებით ვნებებს, გულისხმობ ზესტ მჩნეობას, ცუდმედიდობას, მრისხანებას, ცბიერებას და სატანურ ამპარტავნებას, ამ ვნებების ზეგავლენით გვეჩვენება, რომ ყოველი ადამიანი ცუდია და დამნაშავეა. მაგრამ ისეთი მცნება არ მოიპოვება, რომ სხვას მოვთხოვოთ სიყვარული და სამართლიანობა, არამედ ჩვენ თვითონ უნდა აღვასრულოთ სიყვარულის მცნება და ვიყოთ სამართლიანნი. თუმცა, ნუ დამწუხრდები, უსიამოვნებების დროს ჩაუღრმავდი წმინდა წერილს, წმინდა მამათა ნაწერებს და ლოცვას. მაშინ გამოცდილებით იგრძნობ სიმშვიდესა და სიწყნარეს სულში. ჩვენით, როგორც უნდა ვეცადოთ, მაინც ვერ შევძლებთ მშვიდობის მოფენას სამფრთო შეწევნის გარეშე. ღმერთი გფარავდეს.